في جامع الجمعة في تبليسي. ما شاء الله عن كمية المصلين الموجودين يوم الجمعة في تبليسي. مسجد الجمعة موجود في تبليس القديمة. ما شاء الله كمية المصلين. طبعا مسجد واحد موجود داخل تبليسي. ما شاء الله تبليس القديمة. مسجد الجمعة. თან სულ ისინი არიან ჩამოსული ისინი დააკვირდით. სულ მიგრანტები, პაკისტანელები და არაბები. თვითონ ვინც იღებს ისიც ამბობს, არაბულად საუბრობს. აი ეგ არის ქართული ოცნების სახე, გადაკეტილი ქუჩები მიგრანტებით, რომლებიც იქ დემონსტრაციულად ლოცულობ, რატო კეტავენ კაცო ამ ჩვენს ქუჩებს? რატო? ქართველმა რო გადაკეტოს, პოლიცია მოვა ეგრევე პოლიცია და ეგ სპეცრაზმი გამოჩნდება ჩვენი ღირსეული მთავრობის ხელში. და ამ ადამიანებს რატო აქვთ იმის უფლება, რომ მე რა რომ მათი რელიგიური წამსი ეგ ჩემთვის არ ნიშნავს კაცო ვიღაც პაკისტანელის რელიგიური წამსი ამ ქვეყანაში კანონები არსებობს. მე არ მაინტერესებს ვიღაც რელიგიური წამსი ეგ მე ქრისტიანი ვარ კაცო და ეს ქვეყანა ქრისტიანულია. კი ჩვენთანაც ცხოვრობენ რელიგიური უმცირესობები, მაგრამ იმათ ის თავის ტერიტორია აქვს, იმათ კაცო, თავის სოფელი აქვს, თავისი რაღაც ისტორიული კონტექსტი აქვს. ეგ ერთია. და ვიღაცა აქ ერთ წელიწადში ჩამოდის რაღაცა იმიდან, ბანგლადეშიდან და პაკისტანიდან და ეგრევე ქუჩებს მიკეტავს, აქ ეგ მე საერთოდ არაფერში არ მაწყობს, არაფერში არ მჭირდება. თან იმათ ქვეყნებში საერთოდ ქრისტიანებს არც ახარებენ კაცო, მაგასაც ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემთვის როგორც ქრისტიანისთვის ნიშნულობა აქვს იმას, რომ პაკისტანში მაგალითად ქრისტიანს არ გაახარებენ, ქუჩას არ გადააკეტინებენ. და მეც შესაბამისი დამოკიდებულება მაქვს იმ ადამიანის მიმართ, ჩემს ქვეყანაში, მაგრამ საუდის არაბეთში მაგალითად, რა ვიცი, ქრისტიანული სიმბოლიკები აკრძალულია. ხო და მეც შესაბამისი დამოკიდებულება მაქვს მაგ ქვეყნის მოქალაქისთან. სადაც ქრისტიანებს ეგრე ექცევიან. და რატომ გაავსო ამ ხელისუფლებამ, რასაც ვხედავთ ამ ეხა ვიდეოში რაც ნახეთ, ამ ხალხით, რისთვის სჭირდება ეს ხალხი? აი რისთვის სჭირდება ეს ხალხი საქართველოში? რა აუცილებელია რომ ეს ხალხი საქართველოში იყოს? რაში გვჭირდება? რა სარგებელი მოაქვთ ამათ? ხო და ამას რომ ვამბობთ, თან ეს არ არის ერთი სულ არ გვჭირდება კაცო იმის ვიღაცა ამერიკის პრეზიდენტის და ვიღაცა ავტორიტეტების და ძლიერი ვიღაცა მხარეების პოზიციის მოშველიება. სულ რომ მთელი მსოფლიო სხვა პოზიციაზე იყოს, ჩვენ მაინც სიმართლე უნდა ვთქვათ, კაცო და ის პოზიცია უნდა დავაფიქსიროთ, რაც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებში შედის, მაგრამ ბიჭო, მთელი მსოფლიო მაგ ჭკუაზე გადადის, მთელი მსოფლიო დასავლეთის სახით მოდის იმ აზრზე, რომ რასაც ამდენი წლების განმავლობაში ვაკეთებდით ამ საიმიგრაციო კუთხით, ეს დამღუპველია, ეს შესაცვლელია, ეს თუ დროულად რამე ამას არ მოუხერხეთ, შეიძლება გავქრეთ. ფაქტობრივად ატარებს უკიდურესად საშიშ ლიბერალურ საიმიგრაციო პოლიტიკას, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ თუ არ გავაჩერეთ, არ შევაცვლევინეთ ეს მიდგომები და ეს პრაქტიკა ამ ქვეყანას მოუტანს სერიოზულ პრობლემებს. აი რო გამოდის მაგალითად საქართველოს აი ეს მთავრობა და აკეთებს ასეთ განცხადებს, რომ ხალხო ტყუილია, არავითარი არაბული ქალაქები ეგენი არ იქნება, ეგ იქნება ქართული ქალაქები. ხო? აი ამას ხო იძახის. ეს რა სურათი? ეს არ ხდება ეხლა აი რაც გაჩვენეთ? არაბული ქალაქები იქნება თუ არ იქნება, მაგის ყველაზე მთავარი არგუმენტი რა არის, იცით? დღეს უკვე ჩვენი ქუჩები უფრო და უფრო ივსება აი ამ ჩამოსული ხალხით, კაცო. ხო ეგ ხდება. ამას ხო ვინც უარყოფს ამას? ის ხო როგორ დონის საერთოდ მათხოვარი, ფულის მათხოვარია ვიღაცა ახლა. ეს როგორ უნდა უარყო, რასაც ახლა ვლაპარაკ. ყოველ დღე ქუჩაში ივსება ამ ხალხით. თბილისი აღარ არის მართლა ქართული ქალაქი. ხო, თბილისი აღარ იქნება მალე ქართული ქალაქი, ასე მალე მანდამდე მივა და ვინც ამას უარყოფს,
ის ხო ხვდებით რას კადრულობს, საერთოდ რისი მკადრებელია ფულის სანაცვლოდ. გაირკვა, რომ მთავრობა ამაზე წამსვლელია. გაირკვა, რომ ყველაფერს გატყუებდათ ეს მთავრობა. აი, ხო იძახდა ვიღაცება ხო დაიჯერეს, რომ ეხლა აი დასავლეთის მარწუხებიდან განთავისუფლდა და ეხლა დაიწყებს ეროვნულ პოლიტიკას. ვინც ეგ მოგატყუათ? ვინც მაგას გაჯერებდათ? მოგატყუათ, მეგობრებო. ხო გაირკვა რა. ეროვნულ პოლიტიკასთან საერთოდ ახლოსაც არ არის, მეგობრებო. დასავლეთში პირიქით დაწყებულია პროცესი, რომ ეს მიგრანტები აღარ შეუშვან და აქ ეხლა მიგრანტების შემოშვების ბუმი.